რაღაცას მინდა გაჩვენოთ. ჯერ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. არა, სხვა რაღაცა ვიღაც ეხება საერთო სიტუაციას. შეგვიძლია გავითხოთ? 5 წამი? აი. ხუთმე წამიანი რაღაც ინტერვიუ არის პრეზიდენტობის კანდიდატის, რომელიც მინდა გოგასმენინოთ რა. რაღაც საკითხთან დაკავშირებით და მე გავაგრძელებ საუბარს. დავიწყეთ? გამარჯობათ, მოგესალმებით. ჯერ პირველ რიგში მინდა დავიწყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ გრიგოლ ვაშაძე თუ მე არ მიცნობს. მე მუშაობდი საგარეო საქმეთა სამინისტროში. დიდი დრო არ, ანუ დაახლოებით 1 წელი, იმიტომ რომ ჩვენ ეძებდით შემცვლელს, თანამშრომელს. შემცვლელ თანამშრომელს, რომელსაც იმიტომ ფიზიკურად ვერ ვასწრებ. სამწუხაროა, რომ გრიგოლ ვაშაძე ვერ იხსენებს იმ პერიოდს. მე პირადად მას ვდებ ბრალს იმაში, რომ მას არ ეყო კაცობა და ვაჟკაცობა იმისა, რომ ვანო მერაბიშვილისთვის ეთქვა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროდან არაფერი არ დაკარგულა. მე მედებოდა კონკრეტულად ჩემი ბრალდება რაც იყო, იყო თითქოს მე სტენოგრამა რაღაცა, რომელიც იყო შეხვედრის სტენოგრამა მიხეილ სააკაშვილის და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტროს მინისტრის შეხვედრა, რომელიც შედგა ხაზგასმით ვამბობ ამას პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ეს გრიფით საიდუმლო ინფორმაცია იდო საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ოთახში, რომელიც თითქოს მე ავიღე. ხათაშორის იმ ოთახში დაახლოებით 15 თანამშრომელია ერთდროულად. ეს აღიარები ჩვენება როგორ მიიღეს და რა პროცესები ხდებოდა განის ციხეში, მე ამის მოყოლას აღარ დავიწყებ, იმიტომ რომ ეს არაერთხელ თქმულა. მაგრამ დღეს, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ამ ადამიანს აქვს პრეტენზია საქართველოს პრეზიდენტს, ყველა უნდა იცოდეს. ეს ადამიანი უნამუსო, იმიტომ რომ ჩვენთან მიმართებაში, მინიმუმ ჩვენთან მიმართებაში, ჩვენ საქმეში ბოდიში აქვს მოსახდელი. გამიგეთ? ჩვენ დავდეს ყველაზე მძიმე ბრალი. რუსეთის ჯაშუშობა. ეხლა რაც შეეხება რუსეთის ჯაშუშობას, მე მოგასმენინებ მის დამოკიდებულებას ამ ჩემი პასპორტის დაცვას, რუსეთის მოქალაქეობას. ეს რადიო თავისუფლების ინტერვიუ. შემადგენელი ნაწილი არ არის მნიშვნელოვანი, რაც მნიშვნელოვანი ჯიბეში რუსეთის პასპორტი მიიღება თუ არა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ოდეს მე უკვე როგორც მარტო საქართველოს მოქალაქე აუცილებლად ჩავალ მოსკოვში და დავთმე, იმიტომ რომ მე მოვითმენდი ყველაფერს გარდა იმისა, რომ მოლაპარაკე თავები სახელმწიფო დუმაში დაიწყებდნენ ჩემთვის ჩემი პასპორტის წარდგენის მოთხოვნას. თუ იმ ანუ პროვოცირება მოხდა იმითი, რომ დუმაში დაიწყო მაჟალაპარაკე. დღემდე შეიძლება ქონოდა აბსოლუტურად შეიძლება პასპორტი და სიმართლე თქვა, არავის აზრი არ მაინტერესებს ამ საკითხთან მიმართებაში. საერთოდ რაც შეეხება ჩემ პირად ცხოვრებას, არავის აზრი არ მაინტერესებს. ხო, საჯარო პირადაც ამბობდი თუ კი პირადი დასაჯარო როცა პაცერთან მაპატიეთ ჩემი პირადი ცხოვრება, ჩემი პირადი საქმე. რა თქმა უნდა, მის პირად ცხოვრება, მის პირად საქმეა, მაგრამ მოსახლეობა უნდა იცოდეს, ეს ადამიანი, რომელიც ჩვენ გვდებდა რუსეთის ჯაშუშობაზე ბრალს, სიგიჟემდე უყვარს რუსეთი და მისთვის ყველაზე აი ამ ინტერვიუში ჩანს მისი დამოკიდებულება რუსეთის მიმართ. ეხლა მე მიმართავ ყველა ადამიანს, ვინც არჩევნებზე არ წავიდა, ვისაც დაეზარა და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის არჩევანი, რომ გრიგოლ ვაშაძეს, იმიტომ ჩვენ გრიგოლ ვაშაძეს არ ვიჩენ, ჩვენ ვიჩენ პირდაპირ მიხეილ სააკაშვილს. ყველამ უნდა უთხრათ უარი ამ ადამიანს, იმ ჯალათებს, რომელმაც ჩვენ მე პირადად, ჩემ კოლეგებს, ჟურნალისტებს, ჩვენი პერიოდის განმავლობაში რაც ჩვენ გადავიღეთ, რაც ის აღარაძროს აღარ უნდა გამეორდეს ამ ქვეყანაში. მე მესმის, რომ უამრავი ადამიანი არის განაწყენებული ოცნებაზე, ვიღაცას არ მოწოს ქალბატონი სალომე, უამრავი მიზეზი შეიძლება ჩამოითვალოს ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ მე პირადად როგორც რიგითი მოქალაქე, როგორც ადამიანი, რომელსაც არაფერი ცუდი არ გამიკეთებია ჩემი ქვეყნისთვის და სულ ჯოჯოხეთში გამატარეს, მე მოუწოდებ ყველა იმ ადამიანს, ვინც მსგავს მდგომარეობაში იყო, ვისაც მეზობელი ხავს, ნათესავი ხავს, რომ გრიგოლ ვაშაძეს ხმა არ მიცეს და არ მიცეს უფლება იმისთვის, რომ რუსეთის მოქალაქეები დაბრუნდნენ აქ, ამ ქვეყანაში, მით უმეტეს სათავეში და ბერკეტები ქონდეს. მილიონებს ხარჯავს. ის საკმაოდ ძლავრი, საკმაოდ ძლიერი ჯგუფი ხავს რუსეთიდან პიარშიკების ჩამოყვანილი, რომელსაც დიდ ფულს უხდის, ჩვენი ქვეყანა უხდის დიდ ფულს რუსეთის პიარშიკებს იმისათვის, რომ გაიყვანოს პრეზიდენტობის კანდიდატი. აი ეს არის ჩემი სათქმე, მეტი არაფერი. მაშინ თქვენ იქ ფოტოში მიჩნდეთ, რომ ბოდიში დამოიხარეთ? აუცილებლად.
თუ კაცია და თუ ადამიანია და თუ აშკაცებია, ან უნდა მოიხადოს ბოდიში ჩემთან პირადად და ჩემ კოლეგებთან, იმიტომ რომ მისი აი ესეთი ზერელი დამოკიდებულები ჩვენ გავიარეთ რომ ჯოჯოხეთი. და მე ვმართავ კიდევ პროკურატურას, რომ გაასაჯაროვეთ ის გრიფით საიდუმლო ინფორმაცია, რომელიც დღემდე არ ვიცი მე შინაარსი, რა ჯანდაბის სტენოგრამა წავიღეთ, არცეთმა არ რა გავაკეთეთ საერთოდ საქმეში. ეხლა მიმდინარეობს საქმე ორი მიმართულებით. პირველი მიმართულება იყო ის, რომ ვინ ჩვენ ძანის საპრობლემში გვაწამებდა, დაიჭირეს. ერთი ადამიანი საპატიმროშია, კილერა, ციხის უფროსი, რომ კილერა გეყოლება, იქ დამთავრებულია. კილერა გაქცეულია საზღვარგარეთ და პოლიტიკურ თავშესაფარი აქვს აღებული რომელიღაც ქვეყანაში. მაგრამ აი ამ ადამიანების შეთხალებას აპირებს ვაშაძე. ჩვენ არ უნდა მიცეთ მაგის უფლება, რომ ეს ჯალათები ისევ დაუბრუნდნენ თავიანთ საქმიანობას და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ არაფერი არ შეიცვლება. ისევ ისე გააგრძელებენ, როგორც აკეთებდნენ იმას თავის საქმეს. რადიო თავისუფლების ინტერვიუ. კი, ერთ-ერთი ძველი ინტერვიუ დღეს დააიტვისა Facebook-ზე, სხვათა შორის მე არ ვიცოდი ამის შესახებ და სულიად გაუგნებელი ვარ, რომ აი ეს დიდი იმით საუბრობს რუსეთთან მიმართებაში და ყველა თელი ისაც რომ არ გათავისუფლა რუსული გამონაკლისგან. ვინა გრიგოლაშაძე? რას ლაპარაკობთ? მისი აზროვნება არის ზაიბალიბლიად, მეტი არაფერი რა. აი ეს აქვს პრინში. ის აზროვნებს ეგრე რუსულად. გამიგეთ, პიარ ყველაზე მთელი უბედურება ის არის, რომ მე ვაკვირდები ახლა ნაციონალური მოძრაობის ისტორიას, ხო, მე დავფიქრდი ამაზე. ყველაზე რთულ სიტუაციაში ნაციონალური მოძრაობა მიმართავს რუსეთს, მიშველეო. იმიტომ რომ 2003 წელს ჩვენ ყველას გვახსოვს, რომ ივანოვი ჩამოიყვანეს აქ, ივანოვის ჩამოყვანიდან იმით გადაწყდა უკვე. იმის რა ქვია, აბაშიძესთან მიმართებაში, როდესაც სირთულეები იყო, ისევ რუსეთს მიმართეს და ისევ აი ეხლა ჩამოყვანილი, აი ხო გეუბნები, არიან უამრავი ადამიანი ჩამოსული საქართველოში. მე ვამბობ, რომ არიან ძალიან ძლიერი პროფესიონალები, როგორც ეთყობა მათ, იმიტომ რომ შედეგი დადეს კიდევაც, ყველა სუსტი წერტილი იპოვეს ამთავრობის ოცნების რაღაც, აი ზუსტად იქ მიიღეს ის შედეგი, რაც დღეს დაიდო. ეს არავის ბრალი არ არის, არც ხალხის ბრალია და არც ეს არის ხელისუფლების ბრალი, რომ ამ სიტუაციამდე მიიყვანა მდგომარეობა. ეს გამოიყენეს კარგად. პროცესები მიდის ძალიან რთულად. სასამართლოში მიუხედავად იმისა, რომ სასამართლო შეიცვალა, სასამართლო პროცესები წლობით არ უნდა გრძელდებოდეს. ჩვენი საქმე უკვე მეორე წელიწადია მიმდინარეობს. მოსამართლე როდესაც იმას გეუბნება, რომ მე 2000 საქმე მაწერია და ფიზიკურად ვერ ვასწრებ საქმის გახილვას, ხო, ეს იწვევს უკმაყოფილებას ადამიანებში. ბევრი მიზეზი შეიძლება ჩამოითვალოს იმისა, რომ ოცნებამ რაღაც რაღაცები ვერ გააკეთა, მაგრამ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ის არის, რომ იმათ არ უნდა კონდეს იმის უფლება, რომ ხელისუფლებაში დაბრუნდნენ რა. იმიტომ ჩვენ მე მიმართე კიდევაც ბიზნესმენებს, ახლა ჩვენი კადრები რაც გადავიღეთ 26 მაისს, რა ის გამო ჩვენ დაგსაჯეს. ეს დამტკიცდა სასამართლოზე კიდევაც, ხო? ამ 26 მაისის ფოტოები, 7 ნოემბრის ფოტოები, აიღეთ ხალხო, გაუგზავნეთ, გაზეთი გამოუშვით, ბროშურა, ბუკლეტი და გააკარეთ ყველა სოფელში. იმიტომ არ იცის მეურმა, რომ რა მოხდა იმ პერიოდში და რა ხდებოდა საერთოდ ინფორმაციის. ერთადერთი ტელევიზია, რომელსაც უფრო მეტი წნომა აქვს და უფრო მეტი მაყურებელი ხავს, რუსთავი 2 არის დღეს. გამიგეთ, მაგრამ სხვა სახის ინფორმაციები არ აქვს ალტერნატიული მოსახლეობას. და ჩვენი ფოტოებით და იმით თელ სოფლიო შევატყობინეთ რა ხდებოდა და მაგის გამო დავისაჯეთ. მეტი მიზეზი სხვა არ ხომ, რომელი ჯაშუშები ჩვენ ხავთ თელი ციხედი შიგნით დაგწინოთ და გარეთ კიდე ყველა და ვაშადე რო უარყოფს ამ ამბავს, ხო, ეგრე არ არის რა. მას ეხლა ჩემმა კოლეგამ ითხრა, მი თხოვნით მიუმართია წინასაარჩევნოდ, რომ აბდალაძეს და შენო გედენიძეს გულისხმობ, რამე ფოტოები მომაწოდეთო, ისო არჩევნებისთვის მჭირდებაო ჩემი რაღაც სურათები. ეხლა ნო სასაცილოა ეს ყველაფერი, გამიგეთ. უნდა კონდეს ყოველას იმის უნარი, რომ აღიაროს თავის დანაშაული, აღიაროს თავის. მე არ ვამბობ, რომ მისი უშუალო ბრძანებით მე მაწამეს ციხეში და ის რაც გავიარე, მაგრამ მას შეეძლო ეთქვა. ის აგარე მე თუ ჯაშუში ვიყავ, ის უნდა გადამდგარიყო იმ დღესვე. გამიგეთ? მე თუ ჯაშუში ვიყავ, მინიმუმ საყვედური ვინმე, აი მე რო ეს მოვიპარე რაღაცა, ვინც ამაზე პასუხისმგებელი იყო, მინიმუმ საყვედური უნდა ეთქვა. კაციშვილი არ დაშჯილა საგარეო საქმეთა სამინისტროში. გავისაჯოთ ხოლმე ჩვენ იმის გამო, რომ ვაი აჩვენებთ თელ სოფლიოს 26 მაისს. გუშინ საარქივო მასალები
გიორგი აბდალაძის კონფიდენციალურ ინფორმაციაზე ხელი არ მიუწვდებოდა, მაგრამ კომპიუტერში თვითონ თავდაო ფოტოები. ვისი კომპიუტერიდან წამო? კომპიუტერის საშუალებით ზოგიერთ დოკუმენტს მქონდა წვდომა მაშინაც. კი ბატონო. ეხა მე არ მოყვები დანიშნულში როგორ მიდიოდა ეს სცენარი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ საქმის კურსი იქნებოდა ის. ის ყველაფრის საქმის კურსია. მის სიმდიდრედან ამუზე იყოს ეს ყველაფერი, რასაც ახლა ამბობს. ეხლა მე ვეტყვიეთ რამეს. დამისახელოს ის კომპიუტერი. ის ვალდებულია იცოდეს. რომელი კომპიუტერიდან წავიღე მე? ის ვალდებულია რომ იცოდეს რა სახის სტენოგრამა წა. მე არ ვიცი იმ სტენოგრამის შინაარსი, მაგრამ საგარეო საქმეთა მინისტრი თუ იყო, ის დაინტერესებული უნდა ყოფილიყო, როგორ მის სამინისტროში მე მოვიპარე რაღაცა და მან ინფორმაცია არის ის არაფრითთან დაკავშირებით. ეს არის აბსურდი, ეს არის სისულელე. მიდით და შეეკითხეთ, აბა, რა სტენოგრამა იყო, რა შინაარსი და რომელი კომპიუტერიდან და რომელი დაისაჯა თუ არა ის თანამშრომელი, რომელიც კომპიუტერთან მე დამსვეს. აი ვინ არის სახელი და გვარი დაასახელოთ იმ პიროვნების კონკრეტულად. ვის კომპიუტერთან მე დავიჯექი? ორი კომპიუტერი იყო, ჩემი და ირაკლი ვეკუასი. და ირაკლი ვეკუას მოუწოდებ, გამოდი და თქვი, მოყევი ახლა შენ რას გიშვებოდენ იმ პერიოდში. ვაშაძეს და ყველაფერი უნდა ითქვას აბსოლუტურად. მე საგარეო საქმეთა სამინისტროს აქ ბოდიში მოსახდები, მით უმეტეს ვაშაძეს ჩემთან. იქ პირი დაიგუბეს და ხმა არ ამოუღიათ, ვერ რომ გამოვედით იქიდან, ასე მეუბნებოდა ყველა, რომ ეს რა დაგმართია და ეს რა დაგმართია. ეგრე არ არის რა. ვაშაძეს რომ პრეზიდენტობაზე კენჭი არ ეყარა, მე ხმას არ ამოვიღებდი, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე მთავარია რეაბილიტაცია, რომელიც მოხდება ახლა 22 ნოემბერს. მოსამართლე უნდა გავიდეს განაჩენზე და უნდა გამოიტანოს განაჩენი. ორ ეტაპად ვიდიოდა, მაგრამ ყველაზე მთავარი მოთხოვნა პროკურატურასთან თითეული ჩვენთაგანის იყო ის, რომ დამკვეთები დასჯილიყვნენ. უტიაშვილი, ხიზანიშვილი, მერაბიშვილი, ადეიშვილი, სააკაშვილი, ყველა ეს ადამიანები აყალბებდნენ ჩემს საქმეს. და უნდა დაიკითხონ ესენი და უნდა გაირკვეს ბოლოს და ბოლოს, რას ვინ და ვისი დაკვეთით ხდებოდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სააკაშვილის უშუალო გადაწყვეტილებით დაგვიჭირეს, სააკაშვილის უშუალო გადაწყვეტილებით გაგვიშვეს. ჟურნალისტების პროტესტი რო არა და მხარდაჭერა არა, ჩვენი საქმე დამთავრდებოდა ზუსტად ისე, როგორ დამთავრდა თეთრაძის საქმე. ეს პირდაპირ მითხრა კილერამ იქ ციხეში, რომ მე იქიდან გზანის საპყრობილიდან ცოცხალი ვერ გავიდოდი. ეს ჩვეულებრივი, აი როგორ გითხრათ, მათთვის იყო ჩვეულებრივი, ანუ ის ელოდებოდა მხოლოდ და მხოლოდ ბრძანებას. ზუსტად ჟურნალისტების პროტესტი, ალიას რედაქციის, ბრეგვაძის, ყველა იმ კოლეგების, მათმა გვაჩუქეს ჩვენ სიცოცხლე და გადაგვარჩინეს. თორე ამათთვის ჩვენი სიცოცხლე საერთოდ არავინ არაფერში არ აინტერესებდა. გვდანის ციხე რო გენახათ შიგნიდან, ჩვენ რაც დავინახეთ, ეს ცხოვრება შეიძლება არანდროს არ დაგავიწყდეს ადამიანს. და მადლობა ჩემ მეგობრებს და კოლეგებს, ვინ დამეხმარა, რომ ცოტა ადამიანი ეხლაც აღელვებული, იმიტომ ჩვენ ხვდებით იმას, რომ ეს ადამიანები რო დაბრუნდნენ ხელისუფლებაში, რაც დაატრიალებენ. ჩვენ ჩვენი თვალით აგვაქვს შიგნიდან ანახე ეს სიტუაცია. ამის უფლება ჩვენ არ უნდა მივცეთ. მოსახლეობამ არ უნდა მიწეს და უარი უნდა უთხრეს აი ამ კაცს, რომელსაც რუსული პასპორტის გაგდება დღემდე არ უნდა თურმე და რომელიც სხვა საბრალებს რუსეთ უმებოს. ყველა მგიმო დამთავრებული, ვინც მგიმო დაამთავრა პოლონეთის საგარეო, ეს ნიუსი გავრცელდა, არ ვიცი რამდენად მართალია, მაგრამ ფიქრობ რომ რეალური იქნება, მგიმო ვინც დაამთავრა, მიუხედავად იმისა რომ ძალიან პროფესიონალი შეიძლება ყოფილიყო და რაღაც პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ყველა თანამშრომელი გავშვა. ჩვენ მე არ მე გეუბნებით ერთ რამეს ხალხო, ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი. არ უნდა მივცეთ ამათ ეგ სიტუაცია, იმიტომ რომ რუსეთის პიარშიკების მიერ შექმნილი აქ პიარ კამპანია წარმატებით ჩაიარა და მათმა მოიპოვეს საკმაოდ დიდი ხმა. ეხლა ქართველმა ხალხმა მეორე ტურში უნდა უთხრას უარი ამ ყველაფერს. მე ვამბობ, რომ მე მოუწოდებ ყველას, მოგწონთ თქვენ სამომე ზურაბიშვილი, არ ჩვენ არ უნდა ოცნებას კიდევ აქვს არჩევნები მომავალ წელს თუ წელიწადნახევარში და ჩვენ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ თუ მათმა ვერ გამოასწორეთ ის შეცდომები და ის მოთხოვნები, რა საქართველოს მოსახლეობას აქვს, ნებისმიერ დროში ჩვენ შეგვიძლია უთხრათ უარი, მაგრამ შეწყალების უფლება ჯალათების არ უნდა მივცეთ არავითარ შემთხვევაში გრიგოლ ვაშაძეს, რომელიც პირველი რასაც აპირებს, აპირებს მაგას, რომ გაანთავისუფლებს ყველა იმ ნაძირალს, რომელიც ჩვენ საქმეში მონაწილეობდა მინიმუმ.
მეგობრებო, მე ბევრს ვერაფერს ვერ დავამატებ, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცით, ყველა ხედავთ და ყველა მარტივად ერკვევით არქივში. მე უბრალოდ თავი მოვალე ჩავთვალე, როგორც არა მარტო დაზარალებულმა, არა როგორც თავი მოვალე ჩავთვალე, როგორც დედამ, როგორც ქალმა, საზოგადოებას შევახსენო ჩემი ტკივილი და ის кейსი, რომელიც ჩვენს ოჯახში და ჩვენს გარშემო დატრიალდა და მაქვს დიდი იმედი მედიის და საზოგადოების გამჭრიახობის, რომ ისინი სწორად განსაზღვრავენ რა გველის იმ შემთხვევაში, თუ დაუბრუნდებით ან ხელშეუწყობთ დაბრუნდეს რეჟიმი იმ ფორმით, რა ფორმითაც როგორც იქნა ცოტა შორს გავიდა ჩვენგან. თუმცა ვერავის ვერ ვასწავლე ჭკუას, უბრალოდ მინდა რომ ჩაიხედონ არქივში, ჩახედონ, გაიხედონ მომავლისკენ და არ დაუბრუნდნენ იმ აუბედით წარსულს. ერთი რაც სტატისტიკიდან გამახსენდა და ალბათ არავის არ დავიწყებია ის, რომ ყოველი მესამე ოჯახი იყო მსჯავრდებული სამ პრობაციონერის პატრონი და არავინ არ უნდა დაუბრუნდეს ამას. ყველა მესამე ოჯახმა მინიმუმ უნდა გაიხსენოს, რომ აღარ გვინდა ძალადობა, აღარ გვინდა ის რეჟიმი და არ მივცეთ საშუალება, რომ ის რეჟიმის მატარებლები ისევ დაუბრუნდნენ საზოგადოებას და იგივე მეთოდებით აწარმოონ ქვეყნის მართვა. გუშინდელი ძალიან კარგია, რომ აღმოჩნდა ეს არქივში ეს მასალა და შეუძლებელია არ იცნობდეს და არ ახსოვდეს ადამიანს, მით უმეტეს მინის, მისი ქვემდებარე თანამშრომელი, მით უმეტეს პირადად, ვინც მის იმიჯზე მუშაობს. ეს არის გამორიცხული. მისი იმიჯი იყო დამოკიდებული, იმდროინდელი იმიჯი იყო გიას ხელწერაზე დამოკიდებული. ვერ ხედავ ვერანაირ მის დიაგნოზსა იმისოს, რომ მას ეს არ ახსოვდეს. ეს უბრალოდ ამ დროისთვის მისაღები მდგომარეობა იყო, თუმცა სამწუხაროდ ვერ გავჩუმდით და ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ შეგვეხსენებინა. მადლობთ, რომ დაწერეთ. და პატარა ამბავში თუ რა შეიძლება ესეთი სიტუაცია შეიქმნას, რომ სააკაშვილმა თქვას, რომ გედენიძეს არ ვიცნობდი იმედი. ეგ არ უნდა გამიკვირდეთ არც. ეს ოჯახი არის ადამიანები, რომლებიც ცოლი და ქმარი ორივე დაიჭირეს და შვილები დატოვეს მარტო. და მთელი უბედურება ის არის, რომ ჩვენ, აი რატო არის დღევანდელი შედეგი დამგარი? იმიტომ რომ ჩვენი ოჯახის წევრები დღემდე ელოდებიან, როგორც სხვა ბევრი საქართველოს ოჯახის წევრები ელოდებიან იმას, რომ სასამართლომ გამოიტანოს სწორი გადაწყვეტილება. აი ამ პროცესს სამწუხაროდ ვერ მოესწრო ირაკლის დედა, ჩემი ძმა, ჩვენი ბევრი ახლობელი ისე გარდაიცვალა. სუხა მოლაშვილის ოჯახი დღემდე ეთქო სამართალს. ისინი კონკრეტულად ასახელებდნენ სუხა მოლაშვილი, რომ კონკრეტული დამნაშავე იყო, მათ შორის ბოკერია, მათ შორის ის. ეს ყველაფერი უნდა გამოსწოროთ. სასამართლომ უნდა გააკეთოს ეს ყველაფერი და არ უნდა მიიღოს ისე, რომ ვიჩით ეს ჩვენ თითოეულმა ჩვენთანგანმა რაღაცა გადაწყვეტილებები მიიღოს. 22 ნოემბერს არის გადაწყვეტილება. 22 ნოემბერს არის დასკვნები საკითხი. მაგრამ ეს კიდევ გაგრძელდება ეს. სანამ მე პირადად არ დავხმარებ, სანამ არ გრიპი ახსნილი აქვს საქმეს, მაგრამ ჩვენ ფიზიკურად არ ვიცი ჯერჯერ რა გამოდის. აუ, საქმეს. ანუ სხვა საჯარო. ეს მაგას საჯარო და ჯერ უნდა შეეკითხო თქვენ ჟურნალისტებმა გრიგოლ ვაშაძეს. შინაარსი უნდა იცოდეს ინტი გრიპის. ჯერ რა უნდა და საგარეო საქმეთა სამინისტროს ოთახში პრეზიდენტის პირადი შეხვედრის გრიპი წაიდუმლო ტექსტს. საგარეო პრეზიდენტის რეზიდენციაში აგერ ყოფილი თანამშრომლები არიან. პრეზიდენტთან რა ხდებოდა, ის ჩებოდა პრეზიდენტთან. საგარეო საქმეთა სამინისტროში პრეზიდენტის ტეტატეტ შეხვედრა აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტროში საერთოდ არ უნდა მოხვედრილო, რომელსაც მე დავაბოდე წესი. და გაქცეს პასუხი მაგაში, უნდა იცოდეს, მაგრამ შინაარსი. ის უნდა გადამდგარიყო თანამდებობი და თუ მე ჯაშუში ვიყავ. არა, არის კაცობა და ვაჟკაცობა, არც მაშინ გააჩნდა საერთო. ამალი ეს სხვა ჩემში ხალხი დაღაშავო და ამ
თქვენ ვარ და როგორც ბიჭები მუშაობთ, ერთად დავდიოდით ყველა მიტინგებზე და ყველა გარბევაზე, ყველა სიტუაციაში. ერთად ვიყავ. აი როგორც თქვენ ოპერატორებს აქვს წნომა რაღაცა გადაღებული, ისე ვიყავ ჩვენ. ასა ეხა სამა ფოტოგრაფმა რომ აი წარმოიგინეთ, ხო, გააბითურა ტელემუშაობის სასახური და რაღაცა იდიოტური სტენოგრამა თუ რაღაცა წამოიღო. სასაცილოა ეს ყველაფერი. მინიმუმ უშრობის მინისტრი უნდა გადამგარიყო ვანომერაბიშვილი, მინიმუმ განყოფილების უფროსი, ან რა ვიცი, ODR-ები, ვიღაცები გვარია. ვიღაცა, ანუ ძალების დონეზე საყვარული ხომ უნდა ეთქვა პირად საქმეში. დაგვიჭირეს ჩვენ, ვიბაგუნეს, გვაღიარებინეს სისულელები, კონცერტი იყო ეს ყველაფერი. გრიგო ვაშაძეს მოუყვები დეტალურად, როგორ ხდებოდა. ჩვენ თავიდან პატაშონი შიგნით ჩხუბი მოუვიდათ იმან, რომ კომპიუტერში თურმე ფლეშკა არ შედის. საიდან სტენოგრამა გამოვიდა. პირველი ჩანაწერი იყო ფლეშკი გამოვიდა. მერე დაბრუნდნენ ციხეში ერთმანეთ დაწყეს, რომ იმ კომპიუტერში ფლეშკა არ უერთდება და ეგ რომ დავწერეთ ხელახლა გინდა ახლა. რა კომედიის დონეზე იყო ეს ყველაფერი.